მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოდი თქვენი პოლიტიკური შეფასება მოვასმენოთ მაყურებელს. რა მოხდა, თქვენ რა შეფასება მიეცით იმ სკანდალს, რაც გუშინ გახდა ცნობილი? მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩართვისთვის. მადლობა თქვენ მონაწილეობას. ჩვენ ხაზი გაუსვით, რომ ოთარ აბესაძის ეს კონკრეტული საკითხი არ იყო იმისთვის საჭირო, რომ ჩვენ გვესაუბრა კორუფციაზე მერიაში და არაერთხელ გაგვისვამს ამისთვის ხაზი. დღეის მდგომარეობით უამრავი ფაქტია გამოვლენილი. მე საჯარო ინფორმაცია მაქვს, მაგალითად 11 თანამშრომლის პირდაპირ აქვს ბრალი წაყენებული კორუფციული გარიგების გამო 2015 წლიდან მოყოლებული დღემდე და მათგან 6 არის მაღალჩინოსანი, მათ შორის ოთარ აბესაძე. ეს არის ჩვეულებრივი ვითარება მერიაში. მერია გახდა ძალიან დახურული სტრუქტურა, რომელიც იმართება პირდაპირ სპეცსამსახურებით, ამაზე არაერთხელ გაგვიკეთებია ჩვენ განცხადება და არის კორუფციული გარიგებების სამი მეთოდი. მოკლედ ვიტყვი ძალიან, რომ გასაგები იყოს მაყურებლებისთვის. ერთი არის სწორედ ასეთი ფაქტები, რომელზეც საუბრობთ, ამის აღება. ეს იქნება დაჩქარება წესის რაიმე ტიპის გადაწყვეტილების, გაადვილება გადაწყვეტილების. ჩვენ ვიცით, რამდენად დიდია ბიუროკრატია მერიაში და უბრალო ნებართვის მიღება სჭირდება ძალიან ბევრი ინსტანცია და ძალიან ხშირად არაკომპეტენტური პასუხები მეპირადად მინახავს მოქალაქეებს, გაგზავნილი, სადაც შეუძლებელია გაიგო რასურს მერიას, რომ ერთი კონკრეტული მცირე საკითხი გადაწყდეს. ამიტომ ასეთი ტიპის საკითხების მოგვარებაში ქრთამი, ეს იქნება დიდი ოდენობის თანხა თუ მცირე ოდენობის თანხა, ეს არ არის ახლა ჩვენი შესაძლებელი, ნებისმიერ ოდენობის თანხა, ქრთამი არის ქრთამის მისმა პირდაპირ ჩინოვნიკზე. ეს არის, ამას ადასტურებს 11 გამოვლენილი ფაქტი, სადაც მაღალჩინოსნები არიან ძირითადად, ახლა ყველა სახსოვს ჯოკია ბოდოკია, დავით მეყანწიშვილი. ეს ფაქტები ჩვენთვის ცნობილია, ისევე როგორც აი გუშინ მომხდარი სკანდალი. მეორე მეთოდი, ეს არის უფრო მაღალ დონეზე კორუფციული გარიგებები, უფრო ელიტური კორუფცია, რომელიც დაკავშირებია ქონებებთან, ქონების გადაცემასთან და კონკრეტულ დიდის ტიპის, ანუ უფრო ფართო მასშტაბიან გარიგებებთან. ესეთია ნაზღაიძის თემა, სადაც მერიას დღემდე არ აქვს პასუხი და იმდენად ჩაერთო მთელი სახელმწიფო მანქანა ამ პროცესში, რომ სასამართლომ არც კი განიხილა, იმიტომ რომ განხილვის შემდეგ მას მოუწევდა ისეთი გადაწყვეტილების გამოთან, რომელიც პირდაპირ იქნებოდა წინააღმდეგობაში ხელისუფლების პოზიციასთან. იგივე ფარცხალაძის მიწების საკითხი, რომელზეც პასუხი არ მიგვიღია. ამ დონეზე კორუფცია ყოველთვის იყო, ჩვენ გვახსოვს წინა ხელისუფლების ელიტური კორუფცია იყო სწორედ თავარი გამთავარი პრობლემა, მაგრამ დღევანდელი ხელისუფლებაში ელიტური კორუფცია უკვე საშუალო რგოლებშიცა და ქვედა რგოლებშიცა სამწუხაროდ. კონკრეტულად ოთარ აბესაძის ფაქტი კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ აქაც შერჩევითია ხელისუფლების პოზიცია. ჩვენ ვხედავთ ამ ტიპის ქრთამის ფაქტების გამოვლენას უსაფრთხოების სამსახურის მხრიდან, როცა მათ ეს ჭირდებათ კონკრეტული ადამიანის წინააღმდეგ ან კონკრეტული ჯგუფის წინააღმდეგ, ხოლო როდესაც აქ მაღალჩინოსნებია დაინტერესებული, ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლები არიან დაინტერესებული, როდესაც საქმე გვაქვს უფრო დიდ ტიპის დიდ გარიგებებთან, იქ არაფერს არაკეთებს უსაფრთხოების სამსახური და საერთოდ პროკურატურა არც კი იძიებს მაგალითად ნაზღაძის საქმეს. მესამე მეთოდი, ასე ვთქვათ, რომელზეც აქამდე ჩვენ ვისაუბრია ბევრჯერ, მაგრამ არ მახლდება ამაზე ყურადღება, ეს არის გამარტივებული შესყიდვები მერიის მხრიდან. რო დავაკვირდეთ სტატისტიკას, აი 2014 წლიდან და მაყურებელს ვთქვათ, რას ნიშნავს გამარტივებული შესყიდვები. ეს არის ტენდერის და კონკურსის გარეშე პირდაპირ 100,000-ობით თანხის მიცემა რომელიმე ფირმაზე რაღაც კონკრეტული საქმის შესასრულებლად. ეს ასე არ უნდა ხდებოდეს. მხოლოდ გადაუდებელი აუცილებლობა როცა არის და აი ვერ ვასწრებ ტენდერის გამოცხადებას. ასეთ შემთხვევებთან როგორია სტატისტიკა? 2014 წელს 30 მილიონია პირდაპირ შესყიდვებით მერიის მხრიდან გახარჯული. 2015 წელს უკვე 100 მილიონი, 2016 წელს 50 მილიონამდე და 2017 წელს ახლა მიმდინარე ხარჯი არის. რას ნიშნავს ეს, რომ დავაკვირდეთ სტატისტიკას? აქ არის ინფრასტრუქტურული ხარჯები და დღესასწაულების აღნიშვნა. ინფრასტრუქტურაში ესე იგი გზა როდის უნდა გავიყვანოთ, რომელოდის უნდა მოვსვათ, როგორ შეიძლება ეს იყოს დაუგეგმავი, ვიცით სად არის გზა გასარემონტებელი. დღესასწაულები, როგორ შეიძლება 26 მაისი არ ვიცოდეთ როდის მოდის, ან ახალი წელი ან თბილისობა. აქაც გადაუდებელი ხარჯი და 100,000-ობით ფული რომელიმე კონკრეტული. ანუ ეს რაზე მეტყვი თქვენი და მე გაცადეთ, რომ ამ სამივე გზაზე განმარტება გაგეთ. ეს არის მეთოდი, აი მესამე მეთოდი, სადაც სრულიად გაუმჭვირვალეა პროცესი და მერიას შეუძლია კორუფციის სახით გარიგება დადოს რომელიმე კონკრეტულ ფირმასთან და 100,000-ობით ფული გადაურჩა. ანუ თქვენი ეჭვი გაქვთ, კორუფცია მერიაში ჩვეულებრივი ამბავია? ჩვეულებრივი პროცესია, როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ პირდაპირ შესყიდვებით, ანუ სრულიად გაუმჭვირვალეთ, იხარჯება მილიონები, როგორ შეიძლება აქ ეჭვი არ გაჩნდეს? მაგალითად თბილისის განვითარების ფონდი 52 მილიონი გამოიყო.
რომ კონკრეტული ტურისტული მარშრუტი გაკეთდეს. ერთი წლის წინ უკვე არსებობს პროექტი და აძლევს უფლებას თავს მერია, რომ თბილისის განვითარების ფონდმა 52 მილიონი პირდაპირ შესყიდვით, ანუ გამარტივებული შესყიდვით რომელიმე ფირმას დაუკვეთოს, ისე რომ ჩვენ არ ვნახოთ ტენდერის პირობები და პირდაპირ მისცეს რა ინტერესები დგას ხათუნა ამის მიღმა. ბუნებრივია მაღალჩინოსნების, მაღალჩინოსნების ინტერესები, უამრავი დეპუტატი, ანუ დეპუტატები კონკრეტული თქვენს გეცნობათ, რომელსაც აქვს პირდაპირი ინტერესები სამშენებლო კომპანიებთან, ისეთ ფირმებთან, რომლებიც გზებს აგებს თუ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს ასრულებს. ჩვენ ვსწავლობთ ამ დოკუმენტებს, ამ პროცესში ვართ და ყველა იმ თანხაზე, სადაც პირდაპირ შესყიდვის წესით ან გამარტივებულების წესით ხდება, ჩვენ ამ მასალებს საჯაროს გავხდით, რა თქმა უნდა. მაგალითად ისე გეტყვით, ამ ბიუჯეტში, წლევანდელ ბიუჯეტში ბოლო ცვლილება იყო, რომ 1.5 მილიონი თანხა ლარი, რომელიც თურმე ტენდერების საშუალებით ეკონომია მოხდა, იმის ნაცვლად რომ დაეტოვებინათ შენობების გამაგრების მუხლში, იმიტომ რომ უამრავი შენობაა ქალაქში გასამაგრებელი და ეს არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა დღეს ქალაქში, 1.5 მილიონი თანხა ამოიღეს ამ მუხლიდან და სხვა მიმართულებით დახარჯეს. რა მიმართულებით, ეს სხვა თემაა, მაგრამ როდესაც მერიას არ აქვს წინასწარი ნუსხა, რა უნდა გამაგრდეს, რა უნდა შეკეთდეს, რა უნდა, რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში ძალიან ადვილია სამართლებრივად დოკუმენტებად დაწერა, რომ გადაუდებელი აუცილებლობა, მაგალითად ერთი ამხანაგობა ქურხულის 6. ამხანაგობა მიმართა მერიას, რომ გაგვიმაგრე შენობაო. მერიამ ტენდერის გარეშე გამოიწვია 150,000 და შენობა დღეს გამაგრებული არა, თუმცა წერენო გამაგრებულია. მერიაში ამ ტიპის გარიგებები არის ჩვეულებრივი ყოველდღიურობა, ხოლო ოთო აბესაძის აი ეს კონკრეტული საკითხი კიდევ ერთხელ მოწვევს, რომ უსაფრთხოების სამსახური არის შერჩევითი ამ დანაშაულებების მიმართ. ეხლა დაიწყო მერიაში ძალთა გადანაწილება, ეს არის ფაქტი, არჩევნებისთვის ემზადება მერია და ყველა მისთვის არასასურველი კონკრეტული ადამიანი, რა თქმა უნდა, საფრთხის წინაშეა, იმიტომ რომ ყველა ჩართულია ამ პროცესში საშუალო რგოლებში. უბრალოდ იმასაც უნდა გაუსვათ ხაზი, რომ დღეს ჩვენ ველოდებით გამოძიების შედეგებს, აი დისკებზე ლაპარაკობდით რა მოხდა სინამდვილეში, მაგრამ მერიის პოზიცია, რომ ის ემიჯნება და შტატგარეშე საკითხავია, ესე იგი დღეს ოთო აბესაძის საკითხი, ეს არის ამაზრზენი არაკვალიფიციური და კიდევ ერთხელ ადასტურებს მერია რამდენად საერთოდ ვერ აკონტროლებს ვითარებას მერი და მერის თანაშემწე. უსაფრთხოების სამსახური მართავს მერიას, უსაფრთხოების სამსახური იღებს გადაწყვეტილებს, ვინ დასაჯოს და ვინ არა. ეს არის ძალიან ძიმე რეალობა დღეს მერიაში. დიდი მადლობა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. რესპუბლიკელების ლიდერი ხათუნა სამნიძე იყო ჩვენი სტუმარი პირდაპირ ეთერში. მე მას დავემშვიდობები. ახლა გადაცემაში არის რეკლამის დრო, რეკლამის შემდეგ დავბრუნდები და განვაგრძობ კვლავ მერიის თემას. ძალიან საინტერესო ფაქტებზე ისაუბრა ხათუნა სამნიძემ. რესპუბლიკელების ლიდერმა თქვა, რომ ისინი აპირებენ საჯარო გახადონ მათ ხელთ არსებული ყველა ინფორმაცია. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ყველა ეთერში მოსვლის მცდელობა და შეეხება დაპატიმრებულ დაკავებულ ოთარ აბესაძეს, ჩვენი გადამისამართება ხდებოდა ხოლმე ამ შეთავაზების შემდეგ მერიის პრესსამსახურთან. ეს იყო ოფიციალურად მოლაპარაკება, როდესაც ჰქონდა გადაცემაში სტუმრობა არ სტუმრობაზე. მოკლედ რეკლამის შემდეგ ბრუნდებით და გულოდით. შოლდერს მენ უნდა ძლიერი მოქმედების აქტივატორები, გერტლისაგან საუკეთესო დაცვასა და ძლიერ თმას გპირდებათ. წვანე თუ ყვითელი?